დღის 12 საათზე GDS-ის სახალხო ეთერიდან მაკაკეთი და ალექსი მოგესალმებით. მოგესალმებით. მოგესალმებით და გილოცავთ შობას. თელი მსოფლიო აღნიშნავს შობას. ასე რომ გილოცავთ. ასევე ვუერთდებით ალექსის მილოცავს. ზეიმოს ამ დღესასწაულს. Да, акве санам имазе давицқებდეთ საუბარს თუ რა გელოდებათ დღეს ჩვენს გადაცემაში. Акве მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი გადაცემის პარტნიორია ესთეტიკური მედიცინის ცენტრი Label Medical-ი, ხოლო იმის შესახებ თუ რას ნახავთ დღეს ჩვენს ეთერში, უკვე ვიდეო ანონსი გვაქვს მომზადებული, რომელსაც ახლავე წარმოგიდგენთ. 2013 წელს დადგმული 300-მდე ახალი სპექტაკლი და წლის ბოლო პრემიერა მარჯანიშვილის თეატრში. თეატრმოცოდნე ლაშა ჩხარდაშვილი და დრამატურგი დავით გაბუნია გასული წლის თეატრალურ სეზონში აჯამებენ. სტენდაპ კომედია, ახალი მიმართულება ქართულ იუმორში. სხვადასხვა კაფე-ბარებში მისული სტუმრები ნებისმიერ დროს შეიძლება იუმორისტული სანახაობის მომსწრეები გახდნენ. ვინ და როგორ ზრუნავს თქვენს განწყობაზე? ამას მიქსერის სტუდიაში გაიგებთ. გასული წლის კულტურული ღონისძიებების შეჯამება და წინა საახალწლო პროგრამა კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროსგან. მიქსერის ეთერში კულტურის მინისტრის მოადგილე ბადრი ბაგრატიონ-გროზინსკი ისაუბრებს. საქართველოს ეკრანიზებული ისტორია, მეფეები და მათი მოღვაწეობა. დროის მანქანის შემქმნელები ამჯერად ვახტანგ გორგასლის ეპოქას გააცოცხლებენ. გადაცემის შემოქმედებითი ჯგუფი მიქსერის პირდაპირ ეთერში. წლის საუკეთესო წიგნების განხილვა. რამდენიმე წუთში ჩვენს ეთერს ავტორების ნაცვლად მკითხველები დაიკავებენ. არ გადართოთ. თქვენ წლის ლიტერატურული შეჯამება გელოდებათ. როგორც ვიდეო ანონსიდან მიხვდით, ჩვენ დღეს გადაცემას დავიწყებთ იმით, რომ შევაჯამებთ 2013 წელი, როგორი იყო ქართული თეატრისტვის, როგორც კვლევები უწყება. 2013 წლის კვლევა, ეს წელიწადი იყო ძალიან გარდამტეხი და წარმატებული ქართული თეატრისტვისო და ამას განვიხილავთ ჩვენ სტუმრებთან ერთად, თეატროდნე ლაშა ჩხარტიშვილი და დრამატურგი დავით გაბუნია, რომლებიც უკვე ჩვენი საყვარელი სტუმრები არიან. მაგრამ ალბათ მანამდე უნდა აღვნიშნოთ ის, რომ მარჯანიშვილის თეატრში სულ ახლა ხანს დაიდგა საშობაო სიმღერა. უბრალოდ დღეს არის პრემიერა, ჯერაც ყოფილა და ანუ როგორც ლოგიკურია, ალბათ ყველა თეატრში წინა საახალწლო დიდგმება ხოლმე რაღაცა საახალწლო და საზეიმო სპექტაკლები და სწორედ მარჯანიშვილის თეატრმა ჩარლზ დიკენსის მიხედვით ეს სპექტაკლი შემოგთავაზა და ამაზეც ჯერ ერთი ორი სიტყვა თქვა ალბათ მაყურებლისთვის. ჩვენ ალბათ პრემიერის მერე უკეთ ვიტყვით. მაინც ამის შესახებ უბრალოდ ხო წინასწარბულოცავ პრემიერას და წარმატებებს ვუსურვებ მარჯანიშვილის თეატრს. საინტერესო ნაწარმოებია თავისთავად და როგორც ვიცი ნახე რამდენიმე სიუჟეტი, რეპეტიციაზე ბუნებრივი არ ყოფილვარ, დღეს ვნახავ სპექტაკლს, ძალიან ფერადოვანი და საინტერესო სპექტაკლი უნდა გამოვიდეს, იმიტომ რომ მსახიობებიც საინტერესოები მონაწილეობენ და გარდა ამისა, როგორც ვიცი, მხატვარი თავად ლევან წოლაძეა და მაინტერესებს მისი ნამუშევარი ამ მიმართულებითაც, არა მარტო როგორც რეჟისორი. ლაშა, ჩვენმა ჟურნალისტებმა მოგვიმზადეს სიუჟეტი ამ დრამატული სპექტაკლის შესახებ და მოდით ჯერ ვნახოთ და შემდეგ განვაგრძოთ საუბარი. ახალწლო თბილისის საერთო თარგავს იმას, რასაც დღეს მარჯანიშვილის თეატრში იხილავთ. ნისლი, ყინვა, თოვლი და ყოველფრის მიუხედავად საშობაო განწყობა, რომელიც დიკენსის სამშობლოს მთელი თვის განმავლობაში ალამაზებს. დახმარება მინდოდა, მაგრამ ვეღარ მოასწარი. მართლა ვეღარ მოასწარი ღმერთო. ყოველს ბავშვების ოცნება ერთ მშვენიერ დღეს აღმოჩნდეთ ნამდვილ ზღაპარში, დღეს მარჯანიშვილის თეატრის დიდ სცენაზე ახდება. ულამაზესი სახლები, მყუდრო საშობაო განათება და ზღაპრული გმირები, რომლებისთვისაც ყველაზე მნიშვნელოვანი პატარა მაყურებლის შეფასებაა. მე მგონი ხვალიდან მარჯანიშვილის თეატრში დაიწყება ზღაპარი საშობაო, რომელიც იქნება ძალიან ლამაზი. განსაკუთრებით ბავშვებისთვის უფრო ვცდილობთ, რომ მისაღები მათ. საერთოდ ნაწარმოებს თუ ცოტა უფრო ჩაუღმავდებით, აქ ბევრი რამის სწავლა შეიძლება. მაგალითად, სიკეთის კეთების როგორ შეიძლება ადამიანმა გადაწყვეტა პირადი ინტერესი და აკეთოს სიკეთე. მაგალითად, ის რომ არ შეიძლება მასობრივად უმეცრებაში და უწიგნურობაში ჩაეფლოს
კაცობრიობა და თუნდაც ჩვენი ქვეყანა. მე ეს თემა მე მგონი ყველასთვის საინტერესოა, ბავშვებისთვის, ასე დიდებისთვის. უბრალოდ რადგანაც ეს არის თავის თავად სიზმარე, ზღაპარი რაღაც მომგონილი, ბატონმა ლევანმა რასაკვირველია ამას მისცა თავისი რაღაც ფორმა, ესეთი ლამაზი თოვლი, გაფორმება საოცრად ეფექტური. ის რასაც დღეს იხილავთ, წლების წინ ლევან წულაძემ რუსთაველის თეატრის სცენაზე რობერტ სტურუასთან ერთად დადგა. ანუ საშობაო სიმღერის რეჟისორისთვის დიკენსის შემოქმედების სცენაზე გადატანა გარკვეულწილად ნოსტალგიურია. ოგონების აღსანიშნავად გადაწყვეტე წელსაც დამედგა. დიდი ხანია ამზადებდით საშობაო სპექტას საზღაპარს ბავშვებისთვის და აი წელს გადმოვაბით თავი. ეს არის ყველა ბევრი ბავშვისთვის ნაცნობი დიკენსის გმირების ბიზია სკრუჯისა და მისი წუწურაქობის ამბავი და მისი გამოსწორების ამბავი. დიდი ხნის წინ ლონდონის ერთ-ერთ ქუჩაზე ყინვა ნელ-ნელა ძლიერდებოდა. იქვე კუთხეში მუშებს ცეცხლი ჰქონდათ გაჩაღებული. იმ ღამით კოცონი მაწანწალებისა და შობის მომლოდინე ბავშვების თავშესაბრად იქცა. ამბავი დღეს მარჯანიშვილის თეატრში 19 საათზე გაგრძელდება. მოკლედ ნახეთ სიუჟეტი და მე მგონი რომ საკმაოდ ესეთი საინტერესო და გასართობი სპექტაკლი გამოვა, განსაკუთრებით ბავშვები ისე ამოვნებენ ალბათ. მე ვიტყოდი ერთ რაღაცას, რომ ძალიან კარგია, ასე ეს ბუნებრივი ჩვეულებრივი პრაქტიკა, ყველა თეატრი ცდილობს რომ საახალწლო რაღაც სპექტაკლი შესთავაზოს განსაკუთრებით ბავშვებს, მაგრამ ძალიან კარგია, როდესაც ასეთი ლიტერატურული მასალის არჩევა ხდება, ეს მართლა ოქროს კლასიკა დიკენსის ქრისმას საშობაო სიმღერა და კარგია რომ ვთქვათ რაღაც, იმიტომ ხშირად არის ხოლმე უბრალოდ აი გართობის მიზნით ძალიან დაარე ხარისხის სპექტაკლები კეთდება სწორედ ამ საახალწლო პერიოდში, მაგრამ ძალიან კარგია რომ ასეთი კლასიკური ნაწარმოები აირჩიეს ამ შემთხვევაში და მით უმეტეს უცეს ასეთი კარგად კონსუმირებული ეპოქაში გაკეთებული არის, მით უფრო ალბათ ეს ასე ამონოს ანახავი იქნება. რუსთაველის თეატრში საშობაო სიზმარი ჩვენი ბავშვების სპექტაკლი კარგად მოხდა 90-იანები საშინელება და ახალგაზრდობაც არის იყოს. და იქ იყო ეს რაღაც გაპრული სამყარო რო ისე ლევან წულაძის დადგმული იყო თუ არ ვცდები ხო? კი. რუსთაველის თეატრში. რუსთაველის თეატრში. შედარებაში გავაკეთოთ ახლა. არა, ახლა ეს რა თქმა უნდა განსხვავებული იქნება თავისთავად, იმიტომ რომ ხატვარი ამ შემთხვევაში თვითონ არის მსახიობების სხვა არის და სიუჟეტიდანაც ჩანს, რომ ეს კლასიკური დადგმა, ანუ უფრო ეპოქაში გაკეთებული, უფრო მეტად ვიდრე ის და ატმოსფერო არის დაცული და შენარჩუნებული. კარგი, მოდი მაგამ აღნიშნა სიუჟეტამდე, რომ წლის მიმოხილვა გავაკეთოთ და ალბათ დავიწყოთ ამ მიმოხილვის გაკეთება და პირველ რიგში თუნდაც მარჯანიშვილის თეატრით დავიწყოთ, როგორი იყო 2013 მარჯანიშვილის თეატრში და მერე სხვა თეატრებში და ზოგადად ქართული თეატრი ისთვის როგორი წელი იყო? ფიქრობ რომ მარჯანიშვილის თეატრისთვის ძალიან წარმატებული წელი იყო. რაში გამოიხატება ეს წარმატება? გარდა იმისა რომ დაიდგა ძალიან ბევრი ახალი სპექტაკლი და პრემიერა გამართა, მე აქედან გამოყობდი მხოლოდ ორ სპექტაკლს და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომელიც არამხოლოდ მარჯანიშვილის თეატრისთვის, არამედ ქართული თეატრისთვის საინტერესო ნამუშევარია. ეს არის თემურ ჩხეიძის სპექტაკლი გრაუნჰოლმის მეთოდი დიდ სცენაზე მარჯანიშვილის თეატრში და მეორე ეს გახლავთ ტარციუფი ლევან წულაძის ახალ სცენაზე. მნიშვნელოვანი იყო იმიტომ რომ გაიხსნა ახალი თეატრალური სივრცე, ახალი სცენა და ამ თეატრს ჰქონდა ძალიან მთელი საგასტროლო ტურნე, რამდენიმე ქვეყანა მოიარეს ევროპაში სპექტაკლით, როგორც გენებოთ და ამათგან ყველაზე მნიშვნელოვანი გასტროლი იყო გლობუსში, შექსპირის თეატრში, ლონდონში, სადაც მეორე წელს კიდევ ერთხელ მიიწვიეს მარჯანიშვილის თეატრი ფესტივალის ფარგლებში, ეს იყო მსოფლიო გლობუსში, სადაც ხუთი თეატრი იყო საუკეთესო მიწვეული ბრიტანეთის გარდა და ამ ხუთში იყო საქართველოს და მარჯანიშვილის თეატრი. და მარჯანიშვილის თეატრთან ერთად 2013 წლის თეატრსოთნების და ზოგადად კრიტიკოსების თვალყურს ადევნებდნენ სამეფო უბნის თეატრში განხორციელებულ სპექტაკლებს და განსაკუთრებული მოწონება ტროელმა ქალებმა დაიმსახურა ჩვენ და დაწესებულად განსაკუთრებულად მშობლიურია ეს თეატრი. არ სხვათაშორის მე და ეს ალბათ ამ სპექტაკლსაც მართლაც გამოირჩეოდა. კი, აი ჩვენ თანამედროვე ქართული თეატრის კვლევის ცენტრი, რომელიც დღეს ავრცელებს სწორედ იმ განცხადებას, რომ ანუ აჯამებს წელს საუკეთესო სპექტაკლებს შორის სამეფო უბნის თეატრის სპექტაკლიც არის, ეს არის ტროელი ქალები, რომელიც ავტორი დათო გაბუნია გახლავთ დათა თავაძესთან ერთად და ეს დაადასტურა თბილისის საერთაშორისო ფესტივალზე წარმატებამაც, იმიტომ რომ ძალიან ბევრი თეატრსოდნე, რომელიც ესწრებოდა სპექტაკლს, მომწერეს შემდეგ
რეცენზიები დაიწერა, რომ მარტო იმიტომ ღირდა ჩამოსვლა თბილისში ამ ფესტივალზე, რომ ეს სპექტაკლი გვენახაო და ეს ძალიან მნიშვნელოვანია და სხვათაშორის ქართველი და უცხოელი კრიტიკოსების აზრი დაემთხვა ერთმანეთს და ჩვენც ერთრო ყველამ ერთად აღიარეთ, რომ ეს რაღაცა ახალი, საინტერესო, ორიგინალური გადაწყვეტაა პრობლემის და გააზრება. დათო და მოდი შენც გითხარი ზოგადად თქვენ თეატრისთვის როგორი იყო ეს წელი? საკმაოდ ღარიბი, მაგრამ მხოლოდ ერთი პრემიერა ჰქონდა სამწუხაროდ, სხვა ვერ მოვასწარეთ. სამაგეროდ ხო, წარმატებული საკმაოდ და მე ვიტყოდი ჩვენთვის უნიკალური გამოცდილება იყო ჯერჯერობით და ამ ახალგაზრდა ჯგუფისთვის, რომელიც იქ მუშაობს 2008 წლიდან, იმიტომ რომ ჩვენ პირდაპირ პრემიერა ჰქონდა შვედეთში, რაც დიდი რისკი იყო, ანუ სპექტაკლის უნახავად ჩვენმა შვედმა კოლეგებმა დაგვატიჟეს შვედური თეატრის ბიენალეზე და იმათაც არ იცოდნენ თუ რა მოლოდინი ჰქონდათ, არ ვიცი. და მაგრამ გაამართლა იმდენად, რამდენადაც ნუ აი იგივე თქვა რეცენზიებით იზომება ხო კრიტიკოსების ხშირ შემთხვევაში სპექტაკლის წარმატება თუ წარუმატებლობა და მაყურებლის რაოდენობით და ერთიც და მეორე შვედეთში კარგი ჰქონდა ძალიან. მაგრამ ჩვენთანაც ეს ჩვენთვის უფრო მნიშვნელოვანი ეს იყო, მართლა ოღონდ ეს არ არის რაღაც ყალბი სიტყვები, რომ უფრო მნიშვნელოვანი არის ქართველი მაყურებელი, მაგრამ ამ შემთხვევაში მართლა უფრო მნიშვნელოვანი იყო, რადგან კი ძალიან სასიამოვნოა წარმატება სხვა ქვეყანაში, მაგრამ თეატრი მაინც ალბათ არსებობს იმ კონტექსტში, სადაც ის კეთდება და იმ ადამიანებისთვის პირველ რიგში, რომელ გარემოშიც კეთდება, ვისთვისაც, ვისზეც არის. და ძალიან საინტერესო იყო საქართველოსი გამოხმაურებების მოსმენა. არ ყოფილა ერთგვაროვანი ეს გამოხმაურებები, მინდა გითხრათ. სპექტაკლი დღემდე არ უჩივის მაყურებელს, ანუ ძალიან ხშირად ინიშნება ესეთი ჩვენი პატარა თეატრის კვალობაზე და ბევრი მაყურებელი მოდის მის სანახავად, მაგრამ არის ხოლმე იყო შემთხვევა, როდესაც ვთქვათ, ორი ქალბატონი აღშფოთ და საშინლად და შუა სპექტაკლის დროს ამ თემაში მოაწყვეს. რაზე აღშფოთ, რომელ მომენტზე? რომ აი თემები, რომელზეც ჩვენ ლაპარაკობთ, არ არის სცენისთვის. და თემები, ამ თემებზე ლაპარაკი ეს არ შეიძლება. ნუ რა თქმა უნდა, ესე ცოტა ირონიული დამოკიდებულება მაქვს ასეთი დამოკიდებულების მიმართ მე თვითონ, მაგრამ ასეც არის, ანუ ეს რაღაცა სიმწოვე თუ სიმძაფრე თემებისა და თქვათ გულახდილობა, იმიტომ რომ ტექსტი, დიდწილად ტროელი ქალების ტექსტი არის დაფუძნებული, თქვენ კი ამბობთ რომ მე დავწერე, მაგრამ არ დამიწერია, ძირითადი ნაწილი არის ინტერვიუებზე ნამდვილ ადამიანებთან, ომ გამოვლილ ქალებთან და ბუნებრივია რომ მათი ტექსტი ჩვენ არ შევალამაზეთ და არ რაღაცა შევნიღბეთ, არ უფრო სასიამოვნო მოსასმენი არ გაგვიხდია. და დრამატურგიულად ხო შენ შეკარი ეს ტექსტები, ამიტომ დრამატურგიულად. მაგრამ დაფრ რეაქციებს იწვევს. მოკლედ ეს სპექტაკლი იყო ჩვენთვის რაღაცა გარდამტეხი ეტაპი, მე მგონი დათა თავაძისთვისაც, რომელმაც დადგა ეს სპექტაკლი და ჩემთვისაც, ამიტომ რომ რაღაცნაირად მე მგონი ჩვენი მუშაობა და სამეფო ბუნის თეატრის უკვე ამ სპექტაკლის შემდეგ ცოტა სხვანაირი გახდება. რას გულისხმობ? ანუ როგორ ფიქრობთ, რაღაც მოლოდინი გაჩნდა უკვე უფრო მეტის? ანუ ისეთ თემებზე გადახოთ, რომელიც თეატრისთვის არ არის, ხო? ძირითადად ჩვენთვის ცდილობა ყოველთვის იყო ჩვენ თეატრის რეპერტუარის რაღაც მოკრძალებული წირი რეპერტუარის ცდილობა ყოველთვის იყო გვესაუბრა, ყოველ შემთხვევაში დაგვედგა ისეთი პიესები, რომელიც არ დადგმულა არასოდეს საქართველოში და თუ ბოლო 2008 წლიდან მოყოლებული მართლა ასე ხდება, იქნებოდა ეს კლასიკა თუ თანამედროვე ნაწარმოებები და ეს სურვილი გამპირობებული იყო ნაწილობრივ იმით, რომ რაღაც გვესაუბრა ისეთ თემებზე, რომელსაც თქვათ ვიღაცა ერიდება საუბარს. ან უბრალოდ არ ახსოვს, ან მნიშვნელოვნად არ მიაჩნია, ან რაზეც საჭიროა საუბარი. და აქედან გამომდინარე, თქვათ, მოდი ესე ვთქვათ, მაშინ აი რატომ არ ახსოვს და რატომ არ მიაჩნია მნიშვნელობად? ალბათ 99% შეგვიძლია ვთქვათ. მომისმენია ასეთი გავრცელებული პოზიცია ცნობილი ადამიანებისგან ქართულ თეატრში, რომ პრობლემა და საფიქრალი ქართულ მაყურებელს სცენაზე არ ჭირდება. ამიტომ ისედაც არაკლია რეალობაში და მხოლოდ კომედია უნდა დაიწყოს. და კიდე ვთქვათ რაღაც უბედურება და ტრაგედია და ჯანდაბა ცხოვრებაში საკმარისია, თუმცა მე არ მგონია რომ ეს სწორი რასაკვირველია გასართობი თეატრი უნდა არსებობდეს და დიდი დოზით უნდა არსებობდეს. თუ ჩვენ შევხედავთ ნებისმიერ ქვეყანას მსოფლიოში, დავუშვათ, ავიღებთ ინგლისს, რომელიც ასეთი თეატრების რაოდენობით და თეატრის კულტურით ძალიან გამორჩეული ქვეყანაა, ხო? თქვათ, აი პროპორციას თუ შევხედავთ, რამდენია იქ
გასართობი ინდუსტრია თეატრში და რამდენი არის რაღაც სერიოზული ინტელექტუალური თეატრი, რომელიც მე და თქვენ მოგწონს, ხო? ასე თანხდებით პირობითად. მართლა წარმოუდგენლად ცოტა არის შედარებით, მაგრამ ჩვენს მასშტაბზე თუ გადმოვიდეთ ქვეყანაზე, თქვათ, ჩვენი საერთოდ თეატრალური პროდუქციის მასშტაბი რამხელაა? ძალიან ცოტაა, ხო? ამიტომ რაღაცა გამოდის, რომ ჩვენ უკვე მინუს ნიშანში გადავდივართ ისეთ თეატრში, რომელიც გვქონდა. ხარიც რა უნდა გავითვალისწინოთ? თქვათ, იქაური გასართობი სპექტაკლები შეიძლება გაცილებით უფრო მარისკიანი იყოს, ვიდრე აქ რო პრეტენზია აქვს ინტელექტუალური. კი, ძალიან ძალიან დიდი, როგორ გითხრა, ძალიან მნიშვნელოვანი რამ არის აქაც იგივე, ეს კომერციული პროდუქტია და ინდუსტრიის განვითარებას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. თქვათ, იგივე ჩვენ რო ახსენეთ, ხო, აი ჩვენს ბავშვობაში რო ეს საშობაო სიმღერა როგორი იყო, მაშინ ძალიან განაპირობებს ამას ეკონომიკური პირობები და გარემო, თქვათ, დიდი შოუს გაკეთებას და დადგმას ბევრი ფული ჭირდება, რაც საქართველოსთვის, აი როგორი წარმატებულიც არ უნდა იყოს კომერციულად პროექტი, ხმე არა ვარ უშუალოდ ამ ხრივ, მაგრამ აი ქეთი საკ მაგალითად ეს გამოცდილება ხო ძალიან ძნელია, რომ საკუთარი თავი ანა ზღაუროს ამა. ძალიან ძნელია მართლა. უშუალოდ შემთხვევების გარდა ეს თითქმის არ ხდება. ამიტომ ხარისხზე სუფთა წმინდად სანახაობრივ ხარისხზე ლაპარაკი მაინც ძნელია ამის მიღწევას. ანუ ყველაფერი ძნელია. ძალიან კარგი სანახაობის გაკეთებაც ნამდვილად ძნელია და ისეთი არასანახაობრივი შეიძლება, მაგრამ სერიოზული და რაღაც. ხოლო თეატრი მე მგონი არ არის მხოლოდ სპეცეფექტებზე აგებული, რაღაცა დადგმა და გასაღებით ღირებული შეიძლება იყოს ყოველგვარი რაღაც თანამედროვე ტექნოლოგიების გარეშე. და სანახაობრივი გასართობ თეატრში შეიძლება რაღაცა ისეთი სათქმელი იდოს, შეფარული. ცალკეულ სპექტაკლებს რომ მოვიშოთ და თქვათ პროცესზე ვისაუბროთ, 2013 წლის აი ამ პროცესზე, თეატრალურ პროცესზე, როგორი შეიძლება და ყოფილიყო და როგორი იყო. ანუ რა ქონდა თქვათ? მე მგონი ლაშას შეუძლია კარგად ამ თავის კლევისთან გამომდინარე, რომ 2013 წელიო იყო გარდამტეხი წელი, ანუ შეიძლება ის წერა ამ კლევაში, რომელიც წავიდა. მე დავით ახმები წინასწარ მივხედავთ ისე, რომ კარგად ამიცი რა იგულისხმება, მაგრამ მე ამჯერა ძალიან დიდი გარდატეხების და ცვლილებების, რომელიც ერთბაშად ხდება. თეატრში მე მგონია მაინც, რომ ეს არის ძალიან ნელი პროცესი, რომელსაც ჭირდება წლები და აი თქვათ 5, 6, 7 წლის მერე გრძნობ ხოლმე სხვა. თუნდაც იმიტომ, რომ თქვათ თაობების ცვალებადობა ძალიან ნელა ხდება. ნებისმიერ სფეროში, არა მხოლოდ თეატრში, ხო? და ამიტომ ხელშესახები და შესამჩნევი ცვლილება ხდება წლების მერე. და აბა ახლა ასე მოსვლი რა გარდამტეხი აქ იგულისხმება, მოხდა მნიშვნელოვანი რამ. შეიცვალა თეატრების მართვის სისტემა, ანუ 2013 წელში შეიქმნა ახალი კანონი თეატრის შესახებ და სწორედ ამ თვალსაზრისით იგულისხმეთ გარდამტეხი, როდესაც ამას წერდით. ანუ უნდა შეიცვალოს თეატრების მართვის სისტემა, რომელიც უნდა აისახოს შემოქმედებით პროცესზე დადებითად. მე ცოტა ნაკლებად მჯერა ამის, მე უფრო წინა მართვის სისტემის მომხრე ვიყავი, გულწრფელად რომ გითხრათ. აბა რა თქმა უნდა, გარდამტეხი. ხო და ეხა ეგულებენ, რა გარდაქმნა მაგის ნამდვილებით, მე ვერ მიხვდი. შეიცვალა ქართულმა თეატრმა. ანუ თბილისის თეატრები მარტო ხო არ არის ქართული თეატრი, არა რეგიონები. ეს ცვლილებები ძირითადად მოხდა რეგიონებში და რეგიონების შენაკადიც რაღაცა გარკვეულ ასახვას შემდეგ პოვებს მთლიანად ქართული თეატრის სახეზე. და მის თქვათ, აი რეგიონებში იყო რაღაც გამოარჩევდით რამ რომელიმე სპექტაკლს, თუნდაც რაც აი ამ 2013-ში დაიდგა. ვიესა დადგეს ფოტში. პაატაციკოლია სპექტაკლი. ძალიან საინტერესო ტენდენცია არის რეგიონებში, ეს უკვე არ არის ახალი ტენდენცია, მაგრამ ხშირ შემთხვევაში რეგიონების თეატრები საშუალებას აძლევენ ახალგაზრდა რეჟისორებს მუშაობის და ზოგჯერ რეგიონების თეატრი ისეთი ექსპერიმენტული დადგმები კეთდება, რომელიც არ დაესიზმრება თბილისის არც ერთ თეატრს, ანუ თავისი მასშტაბით თუ რაღაც გაბედულებით თუ სითამამით. რამდენად ამართლებს ეს ექსპერიმენტები სხვა საკითხია. ყოველთვის არ ამართლებს, მაგრამ ექსპერიმენტი იმის ექსპერიმენტია, რომ უნდა გარისკო, ხო? სპეციალურად ახლა დეკემბერში გამართა პრემიერა ბათუმის დრამატულ თეატრშიც, ექსპერიმენტული სპექტაკლი იყო პაატაციკოლიეს, ქეთი ნატიბაიძე იყო მხატვარი, ძალიან საინტერესო გამოვიდა სხვათაშორის. მე მარიბოს სიყვარულით გაკეთეშობილი არლეკინი და მე არ მინახავს ესეთ სპექტაკლი არასდროს ბათუმის თეატრში და გამიკვირდა, რომ მასში მონაწილეობას იღებდა სხვადასხვა თაობის მსახიობები. ყველაზე უხუცესი მანუჩა შერვაშიცაც კი და მიკვირდა, როგორ დათანხმდა, როგორ გაჩერდა სცენაზე იმდენხანს, რომ ესეთი ტექსტი ესმოდა, იმიტომ რომ იქ დაწერილი აქვს ახალი ტექსტები, კი. და ამ კონტრასტის პრინციპზე აგებული. ვაშე, მაგრამ ცოტა ხანი შემოქმედების პროცესიდან ისევ თეატრების მენეჯმენტში რომ გადმოხდეთ უკან და ანუ აი ამ კანონმა რა შეცვალა?
Ცუდი იყო, კარგი იყო, ნაკლებად საინტერესო იყო თუ საინტერესო იყო თეატრი იყო, ცოცხალი მუდმივად გვთამაზობდა პრემიერას და პროცესში იყო. თეატრის კარი ღია იყო. სუსტი რეჟისორისთვისაც, ძლიერი რეჟისორისთვისაც, საშუალო დონის რეჟისორისთვის, ყველასთვის. ამუშავებული იყო სამი სცენა. არ ვიცი, იმიტომ რომ შეიცვალა კანონი, მოვიდა ახალი ხელმძღვანელობა. ახლა არის ძლიერი რეჟისორი, მაგრამ არ არის ეგ. არის ძალიან მაგარი რეჟისორი, მაგრამ თეატრი ფაქტიურად ეხლა გვთავაზობს სხვათა შორის პრემიერას. ძალიან მიხარია, წელს მე მგონი მესამე პრემიერა აქვს, თუმცა რუსთაველის თეატრისთვის, რომელსაც სამი თეატრალური სივრცე აქვს და ქვეყნის პირველი თეატრია ისტორიულად ყოველ შემთხვევაში უნდა თამაშობდეს გაცილებით მეტ სპექტაკლს წლის განმავლობაში, კი, და ამიტომ მე გაცილებით მეტს ვითხოვ და საზოგადოებაც და გვინდა და სურვილი გვაქვს რომ უფრო დატვირთული იყოს, აი როგორც სხვა თეატრები. თუნდაც გაცილებით ვაშა შენახსენე ფრაზა რომ თეატრი ცოცხალიაო და ხო, ეს ცოტა საკამათო თემა არ თეატრი ცოცხალია თუ არა დღეს? ა, იყო. ა, დღეს არ არის. არა, კონკრეტულად რუსთაველის თეატრზე ამბობდა, მაგრამ მაგალითად ის შეიცვალა, როგორ არ შეიცვალა და რაღაცა გარდატეხა მომდა. გარდატეხა გააჩნია. მაგრამ აი კატალიზატორი რა იყო ამ პროცესის, თუ თეატრი გაცოცხლდა? მე მგონი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მოვლენა ის იყო, რომ თეატრალური ფესტივალები რო ტარდებოდა, ეს ამდენი ინფორმაცია გაცვლა. მაშინ არის ყველაზე ცოცხალი მაგ პერიოდში თეატრალური სამყარო და იმის შემდეგ და მე თეატრალურ მოვლენებს შორის 2013 წელს აუცილებლად გამოყვდი ორივე ფესტივალს. ეს არის თბილისის საერთაშორისო ფესტივალი, რომელიც ტრადიციულად თავის სტანდარტს ყოველთვის ინარჩუნებს და მნიშვნელოვანი იყო, როდესაც აღსდგა ფესტივალი საჩუქარი და დაბრუნდა. ეს მართლა მნიშვნელოვანი მოვლენაა ჩემი აზრით. რა თქმა უნდა, ეს ფესტივალები რაღაცნაირ ბიცკს აძლევს. მე როდესაც მკითხულობდი ჩემ პირველ სტატიას დაწერილს თბილისის საერთაშორისო ფესტივალზე და დღევანდელს, რადიკალურად განსხვავებაა პოზიციებში. მაშინ წერდი რომ ქართული თეატრი აი როგორი ჩამორჩენილი ყოფილა და ასე შემდეგ, იმიტომ რომ ახალი იყო. რაღაცა ახალი შემოდიოდა და შემდეგ დაიწყო რაღაცნაირად ამ გამოცდილების გაზიარება ქართულ თეატრშიც. მაშინ წერდი რომ არ უყავს ბევრი კარგი მსახიობი ქალი. დღეს ამას აღარ დავწერ, იმიტომ რომ პირიქით ყავს. შემდეგ მარიამ ალექსიძემ დადგა ჰარირა, სადაც დრამატული თეატრის მსახიობები მონაწილეობენ და დღეს უკვე შემიძლია ვთქვა, რომ ჩვენ გვყავს რამდენიმე კარგი მსახიობი დრამატულ თეატრში, რომელსაც შეუძლია ცეკვაც, შეუძლია გადასარევად იმღეროს კიდევაც, ანუ უნივერსალური მსახიობი, რასაც ევროპაში ეძახიან და ანუ შეიცვალა რაღაცა უკეთესობისკენ პროცესი ნამდვილად მიდის და ქართული თეატრის სულაც არ არის ჩამოჩენილი. ეს ქართული შოუ-კეისი, რასაც ქვია, ხო, საერთაშორისო ფესტივალის ფარგლებში, რომელიც იმართება, რა ვთქვა, ძალიან კარგი რამ არის თავისთავად, იმიტომ რომ რაღაცა სწორება გაქვს ამაზე, ანუ ვთქვა იგივე ყველაზე ღარიბ და უბედურ თეატრებსაც კი მათ აქვთ მიზანი, ამოცანა აქვთ, რაღაც ამოძრავებთ, რომ აუცილებლად ახალი რაღაც სპექტაკლს უნდა წარდგნენ ამ შოუ-კეისზე და ძალიან კარგი სტიმულია. იგივე ჩვენ შემთხვევაში ვთქვა, ჩვენ როდესაც ვაჩვენეთ ტროელი ქალები ამ ქართულ შოუ-კეისზე, კარგი გამოხმაურება მოყვა, იმის ვთქვა, იმის გარდა რომ ვთქვა მოვისმინეთ სასიამოვნო და ფრიად ესეთი კარგი კომპლიმენტები, რამდენიმე მიწვევა გვაქვს და სპექტაკლი თებერვალში დიდი იმედია რომ ბელგიაში გაემგზავრება ან გასტროლზე და კიდევ არის რამდენიმე მიწვევა, ანუ უკვე ფინანსების საკითხია და უკვე მენეჯმენტის ამბავია დანარჩენი, მაგრამ ასეთი ამ კონკრეტული გამოხმაურების გარდა, თქვათ ამ კონკრეტული შედეგის გარდა, როდესაც თქვათ რაღაც სპექტაკლი წარმატებული ხდება და მას თქვათ სადმე საერთაშორისო გასტროლზე იწვევენ, ამას გარდა სტიმულია თქვათ პატარა თეატრებისთვის და რეგიონის თეატრებისთვისაც ალბათ განსაკუთრებით, რომ აი შენი თავი აჩვენო, ახლა შესაძლებლობა გეძლევა, რომ რაც შეიძლება კარგად ერთი სპექტაკლით ან ორი სპექტაკლით, რომელიც გაქვს, აი შენი თავი წარმოაჩინო საუკეთესოდ და მთელი წლის განმავლობაში იმუშაო სწორედ ამისთვის, თუნდაც რომ ერთი კარგი პროდუქტი დადო. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ეს ფესტივალი, ანუ საერთაშორისო პროგრამის გარდა, რომელიც ვთქვათ 1000 რაღაც სიახლეს გვთავაზობს და რაღაცებს ჩვენ ვეცნობით და იგივე. არა, ქართული თეატრისთვის ქართული შოუ-კეისი ძალიან მნიშვნელოვანი რამ არის ასევე. იმის პოპულარიზაციისთვის, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ძალიან ფართოდ გადის ინფორმაცია ქართული სპექტაკლების შესახებ და მე თვითონ ვარ მომსწრე ბევრი ქართული
სპექტაკლის წარმატების საზღვარგარეთ, იმიტომ რომ ერთზე განსხვავებულია ქართული თეატრი, რაც არ უნდა სუსტი სპექტაკლი, რომელსაც აკვთulit ჩვენ სუსტად გაიტანონ, იქ ტაშს ყოველთვის უკრავენ და კარგი პრესა აქვს. თუმცა აქედან უფრო კარგი სპექტაკლები გადის, მე მგონი ძირითადად გასწავლოს. აა და თუ ძალიან ცოტა დრო დარჩა და მაინც რომ შევეჯამოთ და აი პრობლემზე ალბათ ნაკლები ვისაუბრეთ, თქვა იმ პრობლემზე, რაც აქვს ქართულ თეატრს. ბევრი პრობლემა აქვს, კომპლექსურად ძალიან ძნელი იქნება რომელიმეს გამოყოფა, თქვა და ძალიან ძნელი იქნება 2013 წლისთვის მიკუთვნება რომელიმე პრობლემის, ეხა თქვა აი ეს მენეჯმენტის საკითხები, რაც ლაშა მახსენა, ეს ნაკლებად ვერ ყვევი მე ამაში, მაგრამ ერთიანობაში შევხედოთ, მაინც 13 წლის მონაგარის მიხედვითაც მაინც იგივე ჩემთვის მთავარი პრობლემა, ისევ პრობლემად რჩება, თქვა ხშირ შემთხვევაში მიუხედავად თქვა ხარისხისა, რომელიც მეტნაკლებად მიღწეულია, ხშირ შემთხვევაში ჩემთვის კითხვა მაინც რჩება, კითხვათ რატომ უკეთდება ეს სპექტაკლი დღეს და აქ. და გაუცემელ პასუხგაუცემელ კითხვა რჩება ბევრი სპექტაკლის შემთხვევაში. არის თუ არა ეს რაღაც კონკრეტული რეჟისორის ხუშტური თუ თქვათ ამ ეს სპექტაკლი რაღაცას ესეთ პროცესია, ანუ ეს როგორ უნდა შეიცვალოს, ანუ ჭირდება ამას თქვათ თეატრის. არა, ეს ეს პრობლემა ყოველთვის იქნება ჩემი აზრით და არასდროს არ გადაწყდება ესეთი პრობლემა, იმიტომ რომ კარგი სპექტაკლებიც იარსებებს მუდმივად და ძალიან სუსტი სპექტაკლებიც იარსებებს ამ სივრცეში. მაგრამ შენ 2013 წლის შეჯამებას უკვე 13 იანვარს დადებ უკვე სტატისტიკების სახით. ხო, რა თქმა უნდა, 2014 წლის 13 იანვარს ჩვენ გამოვაქვეყნებთ. და წინასწარ ორი სიტყვით რო გითხრა, იცით სანამ დავამთავრეთ და ძალიან ჯერ უკვე ლიდერი სამ თეატრი იქნება საერთაშორისო გასტროლებში. ეს არის გრიბოედოვის თეატრი, კოტე მარჯანიშვილის თეატრი და ეს არის მუსიკისა და დრამის თეატრი. ისინი ეხლა იმყოფებიან საზღვარგარეთ ამერიკაში მართავენ გასტროლებს და გრიბოედოვის თეატრი სულ ეხლა ხან დაბრუნდა საქართველოში რუსეთიდან, სადაც გრან-პრი დაიმსახურა ფესტივალზე ოქროს რაინდი და ასევე მეორე პრიზი როგორც საუკეთესო რუსული თეატრი საზღვარგარეთ. ეს მთლიანად ქართული თეატრის გამარჯვებაა ჩემი აზრით. სპექტაკლების რაოდენობის თვალსაზრისით უპირობო ლიდერი იქნება მოზარდ მაყურებელთა თეატრი. მოზარდ მაყურებელთა. იმიტომ რომ წელს ძალიან ბევრი იმუშავა, ფაქტიურად მათ ძველი რეპერტუარი გააჩერეს და ხელახლა შექმნეს და აქვე მინდა აღნიშნო კიდე მოზარდ მაყურებელთა თეატრში რამდენიმე წარმატებული სპექტაკლი და მათ შორის ეს არის შექსპირის ზამთრის ზღაპარი, რომელიც მთლიანად ქართული თეატრისთვის საინტერესო ნამუშევარია და მსახიობების მხრივ ჯერ კიდე აი რეიტინგში ვინ მოხვდება 2013 წელს, ეს უკვე დათვლის პროცესია. რეჟისორებს შორის ყველაზე პროდუქტიულად მომუშავე რეჟისორი 2013 წელს ეს არის ლევან წულაძე. დიდი მადლობა. ჩაო. ძალიან დიდი მადლობა. ახლა კი რეკლამას ნახავთ, თუმცა მანამდე რას ვიხილავს მაყურებელი გადაცემის შემდეგ ნაწილში, ამას ვიდეო ანონსით შეიძლება. სტენდაპ კომედია, ახალი მიმართულება ქართულ იუმორში. სხვადასხვა კაფებარებში მისული სტუმრები ნებისმიერ დროს შეიძლება იუმორისტული სანახაობის მომსწრეები გახდნენ. ვინ და როგორ ზრუნავს თქვენს განწყობაზე? ამას მიქსერის სტუდიაში გაიგებთ.